განთავისუფლებს. განთავისუფლებში გითხარით რომ არის ჩანთოსუფლების განთავისუფლება და ჩანთოსუფლების გარშე. ეს არის სპეციფიკა, რომელიც შემოვიდა ამ განთავისუფლებაში. განთავისუფლება არის 172 მუხლიდან გაყოფილი არის ძალიან დეტალურად ცალკე საქონელზე განთავისუფლება, ცალკე მომსახურებაზე განთავისუფლება. მაგრამ აქ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია შემოდის, ესეთი რომ პირს შეუძლია ნებაყოფლობით თქვას უარი განთავისუფლებაზე. წინა კოდექსის მიხედვით, მაგალითად, თუ რაღაც ოპერაცია იყო განთავისუფლებული, ყველა შემთხვევაში ის ოპერაცია განთავისუფლებულად ითვლებოდა. ცალკეულ შემთხვევაში შეიძლება პირს არ ჰქონდეს ინტერესი იმისა, რომ ოპერაცია იყოს განთავისუფლებული. მაგალითად იყო ეგეთი შემთხვევა, კვერცხის შემთხვევაში, რომ კვერცხის წარმოებლება ისა თქვეს, რომ ამდოდოთ ეს განთავისუფლება და დასაბეგში შეასახათ. და რატო? იმიტომ რომ მათ აქვს საკმაოდ სერიოზული დანახარჯი, ინვესტირება გააკეთეს, საკმაოდ ინვესტირება დღ, რომელზეც გადაიხადეს დღ და იმას ვერ ითვლიან. მეორე, ჰქონდათ ნედლეულს და მასალების შეძენა, რომელსაც ასევე ვერ ითვლიდნენ. და უბრალოდ მათი პირველადი მიწოდება თავისუფლდებოდა დღ-დღეობით. ესე იგი, მე რო მას, რა ქვია, პროდუქცია შევიტანდი გუდულში, გუდვილი უკვე რო გაყიდი და იმას დღ-დღეს არიცხავდა, მაგრამ გუდვილი დღ-დღეზე ჩემს მე ის დღ-დღე ხარჯებში ქონდა, შესაბამისად მე დღ-დღეს გარშე ვაწვი, ჩემს დღ-დღეს ვერ ვწვი. იმპორტიორს რო გაეკეთებინა იგივე, შემოეტანა ის პროდუქცია და იმპორტის შემთხვევაში პროდუქცია განთავისუფლებულია. განთავისუფლებული ნიშნავს, რომ რეალურად ყველა ქვეყნიდან პროდუქციის, ყველა ქვეყნიდან რა თითქმის ყველა ქვეყნიდან პროდუქცია იქიდან მოდის, ქვეყნიდან ხო, მოდის ნულოვანი განაკვეთით. ხო, იქ უბრუნდება იმას და შესაბამისად ეს რო შემოვიდა პრაქტიკულად იმაში დღ არ იყო, საზოგადოებას დღ არ გადაიხადა, ამან მიაწოდა დღ-ის გარეშე, და ესე იგი დღ ხარჯში ამას არ უზის და გუდვილმა დღ-ეთი რო გაყიდა, ნუ უფრო იაფად მიაწოდა ამან. მე რო მაგალითად იგივე პროდუქცია ქართულ წარმოებას დღ-ეთი მიმეწოდებინა, გუდვის ჩასთვლელი გაეზდებოდა, თავის რენტაბელობაზე ექნებოდა მარტო გადასახდენ. ამიტომ იმ კომპანიებმა ჩათვლეს, რომ მათთვის უმჯობესი იყო ეს დღ-ეთი დასაკმაყოფილებლად და ამას დაჭირდა კანონში ცვლილება. ეხლა უკვე კანონში ცვლილება ამას აღარ დაჭირდება. ჩემი ბიზნეს გეგმიდან გამომდინარე, ჩემი ინვესტიციებიდან გამომდინარე, მე თუ რაიმე ინვესტიციებს ვიზიდავ, იმიტომ რომ ახალი იმის, რა ქვია, საწარმოს აშენება სჭირდება საკმაოდ სერიოზული ინვესტიცია. თუ მე ახალი საწარმო ავაშენე და მოვიზიდე ძალიან დიდი ინვესტიცია და ამ ინვესტიციაში რა თქმა უნდა გადავიხადე დღ და უნდა ვაწარმოო პროდუქცია, რომელსაც საკმაოდ დიდი ნედლეული და მასალების დანახარჯი აქვს დღ-ში და ნუ საბოლოოდ ის პროდუქცია საბოლოო სახეს რომ მიიღეს განთავისუფლება, შეიძლება მე მიიღდეს რომ უარი თქვა იმაზე, რა ქვია, განთავისუფლებაზე. ამიტომ ეს გადაწყვეტილება მაინც მივადეთ იმას, რა ქვია, გადასახადს გადავხდეს ამ შემთხვევაში იმ გაგებით, რომ კი ის განთავისუფლებულია ყველა ვარიანტში, მაგრამ შეუძლია განცხადება დაწეროს და უარი თქვას განთავისუფლებას. მაგ შემთხვევაში ბოლო 12-ის გამო, შემდგომი 12-ის განმავლობაში ყველა ოპერაცია უნდა დაბეგოს. აბსოლუტურად ყველა ოპერაციაზე უნდა დაარიცხოს დღ და გადაიხადოს დღ. შესაბამისად ეს უკვე ყველა ცალკეული მის მიხედვით უნდა გასაზრდოს. მე ვფიქრობ, რომ სწორია ნებაყოფლობითობა, იმიტომ რომ თუ აწყობს კი ბატონო, ხა თუ ამას თაღლითოს მე რას სხვა და ცალკე საგამომძიებო ორგანოები მიხედავ. შემთხვევაში დღ-ს დაერიცხოს და გადაიხდის. და შემდეგი არის უკვე დღ-ს ჩათვლის უფლებით განთავისუფლებული. მე ხა ჩათვლის უფლებით გარეშე განთავისუფლებული დღ-ები იმდენად ვრცელი ჩამონათვალია, ამას ეხლა დღეს ვერ მოვრჩები რომ მოყვე. ძირითადად იქ არის ესეთი განთავისუფლებები, არის ცალკეული სახის საქონელი განთავისუფლებული, ძირითადად სოფლის მეურნეობის პროდუქციის იმპორტი და შემოტანა, გრანტით შეძენილი საქონელი, ფინანსური მომსახურება, სადაზვერვო მომსახურება. მათ შორის კიდევ არის განთავისუფლებული ფარმაცევტული პროდუქცია. ფარმაცევტული პროდუქცია და სამედიცინო აპარატურას იმპორტია განთავისუფლებული. და ის, რა ქვია, პირველადი ჰიგიენის ისინი საგნები, რაც არის მაგალითად ბავშვის ჰიგიენის საგნები. აქ რა მინდა მთავარი აღნიშნოთ, რომ ხშირ შემთხვევაში აუცილებელია და უფრო მიზანშეწონილი არის, რომ ის იყოს კოდების დონეზე იდენტიფიცირებული, რომელიც იდენტიფიცირებაც ხდება კოდის დონეზე იდენტიფიცირებული, იმიტომ რომ
ეს სასაქონლო ნომენკლატურის კოდები, რომელიც წერია საგადასახადო კოდექსში საქონელთა მიმართებაში, ეს არის უნიკალური კოდები, რომელიც გამოიყენება, რომელსაც აქვს თავისი აღწერილობა, თავისი შინაარსი და უფრო ადვილად იდენტიფიცირებადია იმპორტისას და საქონლის განსაზღვრისას. მაგალითად შეიძლება რაღაცა პროდუქცია იყოს რამოდენიმე სახის და იქ კოდი რაც წერია, იმ კოდის შიგი რომელიც გადის ის საქონელი თავისუფლად. ამიტომ ამ შემთხვევაში გადავდივართ კოდების განმარტებაზე. Რაც შეეხება განთავისუფლების უფლებით, ჩათვლის უფლებით, აქ არის რამოდენიმე სიახლე. პირველი არის საერთაშორისო გადაზიდვა. საერთაშორისო გადაზიდვის ნაწილში გითხარით, რომ საერთაშორისო გადაზიდვა აღარ არის როგორც ტერმინი, რომელიც გამოიყენება ყველა მიმართულებით და ამ შემთხვევაში მისი, რა ქვია, საგადასახადო ნაწილში დღგ-ის მიმართულები, დღგ-ში საერთოდ ტერმინს საერთაშორისო გადაზიდვას ვეღარ შეხვდებით, იმიტომ რომ თვითონ ის გადაზიდვა, რომელთან დაკავშირებულ მომსახურებას განთავისუფლებულია ჩათვლის უფლებით, მიმულია ორ რეჟიმში, ეს არის ექსპორტი და იმპორტი, ეს აიპორტი ბუდიში, ტრანზიტი. თუ საქონლის გადაადგილება ხდება ექსპორტის ან ტრანზიტის რეჟიმში, ამ საქონლის გადაადგილებასთან დაკავშირებით, როდესაც ეს საქონელი მოექცა ამ რეჟიმში, ესე იგი როდესაც თბილისიდან თუმიდის საქონელი ექსპორტში ფოთიდან და ფოთიდან სადღაცას, თბილისიდან ფოთამდე თბილისში დაიბეჭდა ექსპორტ დეკლარაცია, მასზე ნებისმიერი მომსახურება, რომელიც გაწეულია ფოთში ჩატვით და გადმოტვის ჩატვით, ითვლება ნულოვან განკვეთით დასაბეგრად. ანალოგიურად არის ტრანზიტთან მიმართებაში, თუ ტრანზიტი დაიწყო მაგათა გარდაბანში, კინგზაში შემოვიდა რაღაცა და ბათუმში მერე უნდა ჩაიტვირთოს იმაში, რა ქვია, გემში, შესაბამისად ის ტრანსპორტირებასთან დაკავშირებული მომსახურება, მათ შორის სატრანსპორტო მომსახურება, ჩატვირთვა, გადმოტვირთვა, შენახვა, ეს ყველაფერი განთავისუფლებულია ჩათვლის უფლებით, განთავისუფლება დამატებული ღრუბლის გასახადად. აქ ამოვარდა მხოლოდ ისა, რა ქვია, იმპორტი, რომელიც საერთაშორისო გადაზიდვის ტერმინში იყო და შესაბამისად ტერმინში არა. ყველა სპეციფიკური, რომელიც დღეს პრობლემა შეექმნა ცალკეულ გადახდელებს, ეს არის ანალოგიურად, თუ შემოვიდა კონტეინერი ან ვაგონი, რომელთაც შემოვიდა საქართველოს საქონელი, დაიცალა და მიდის უკან, ამ კონტეინერთან და ცარიელ ვაგონებთან დაკავშირებულ მომსახურებას ითვლება ნულოვანი განაკვეთი დაბსაბებული მომსახურებად. იგივე მაგათ ტრანზიტში რომ შემოვიდეს და ფოლში ჩამოცავს კინგზამ, ის ვაგონები ბრუნდება უკან. იგივე მაგათ კონტეინერი მანქანები, რომელსაც ჩამოყავს ბაიური ბანკანები და საქონელი რომელსაც ჩამოაქვს, მე ეს საქართველოს საქონელი კი არა, ის საკი როგორც სატრანსპორტო საშუალება გადაიზიდება უკან. და ამიტომ ეს გადაზიდვა ითვლება ნულოვან განაკვეთით განთავისუფლებულ. და ნულოვან განაკვეთში ესევე გაჩნდა, ნუ ეს როგორ რაღაცა მოხდა, იცით რომ ესე ყველაფერი იყო სადღაც გაფანტულები. გაფანტული დებულები აღარ არის, ყველა ერთად არის მოყრილი და გაერთიანებული. ნულოვან განაკვეთით დასაბეგრ ოპერაცია ითვლება იმისა, უსასყიდოდ მომსახურების გაწევა სახელმწიფოს და საქონლის მიწოდება სახელმწიფოსთვის. ნულოვანი თიბეგრება, ესე იგი, პირმა თუ გადაწყვიტა უსასყიდოდ მისცეს სახელმწიფოს რაიმე, ნულოვანი თიბეგრებს და ითვლის მასზე გადახდილ დღგ-ებს. და საერთაშორისო ხელშეკრულების გითხარით, თუ საერთაშორისო ხელშეკრულები რატიფიცირებულია და ძალაშია შესული, ამ რატიფიცირებული და ძალაში შესული ხელშეკრულების მიხედვით გადახდილი დღგ-ები ექვემდებარება ნულოვანი განაკვეთის დაბეგვრას, თვითონ კანონი ამბობს ამას. და სპეციფიკა რაც შემოდის, ეს არის იყო გადასახადიდან თავის არიდების მექანიზმი, იყო კი არა, არის ეს ჩანაწერი, თუ კაპიტალში შეგაქვს საქონელი, მაგ შემთხვევაში კაპიტალში საქონლის შეტანა არ ითვლება, ან ძირითადი საშუალების შეტანა არ ითვლება მიწოდებად ამ პირისთვის, ვისაც კაპიტალში შეაქვს. ოღონც ის პირი, ვისთანაც კაპიტალში შეაქვს, უნდა იყოს დღგ-ის გადამხდელი. ეს გახდა საკმაოდ პრობლემური საკითხი, ვინაიდან თუ მე განთავისუფლებულ ოპერაციას ვეწევი და მინდა რომ კაპიტალის არაქე რაღაც ქონება ავიღო, ესე ვთქვათ, მე შევაძეინებ ისეთ კომპანიას, ჩემს პარტნიორს რა, ისეთ კომპანიას, რომელიც არის დღგ-ის განხდელი, ის შეიძლება რაღაც საქონელს ქონებას და მე შევამიტას მე კაპიტალში. მე ვარ დღგ-ის გადამხდელი, მაგრამ მე შემდეგში ეს ქონება უნდა გამოვიყიდო განთავისუფლებულ ოპერაციებისგან. შესაბამისად მან დღგ-ი არ გადაიხადა და მე ეს დღგ-ის გამოვიყენე განთავისუფლებულ ოპერაციაში, იმის მაგალითად, რომ ხარჯში დამატებოდა ეს დღგ-ი. აქ არის ესეთი სპეციფიკა, რომ ორივე დღგ-ის გადამხდელი თუ არის, ჩატნისა, რა ქვია, ერთი დღგ-ის გადამხდელს თუ შეაქვს მეორე დღგ-ის გადამხდელში რაიმე აქტივი, ამ შემთხვევაში ითვლება, რომ ის განთავისუფლებულია, მაგრამ რისკი რაში არის და რაში ბატო იყენებდნენ ცუდად. როდესაც მაგალითად
X-ი საწამო შეიტანა Y-ში, ხო? Არის 100 ლარის აქტივი. Ეს რომ ჩვეულებრივად მიეყიდა ამისთვის, ეს ამას უნდა გადაეხადა 18% დევი, ხო? Მაგრამ Y-ს აქვს განთავისუფლებული ოპერაციები სულ 100%-ით. Ამიტომ ეს ჩათვლას ვერ იღებს. Ბროდ, ერთადერთი პირობა, რაც წინა კოდექსს ევალებოდა, მთავარია დევიგეს გადახდელი ყოფილიყო. ჩათვლას ვერ იღებს X, ხო? Y-ი ვერ იღებს ჩათვლას. Ამიტომ მე თუ ისაა, რა ქვია, Y-ი ვარ, ხო, დღეს რო ესეთი რაღაცა გამეკეთებინა, ხო, ისა, რა ქვია, გავაკეთებდი ეგეთ რაღაც მარტივად, აი, გადასახადის თავი და საერთოდ მე გავრიგდებოდი, გაგირიგდებოდი თქვენ და მაგალითად ტრაქტორი მინდა რა, რომ სოფლის მეურნეობის საწარმოო ტრაქტორი მინდა რომ ვიყიდო, ტრაქტორის მიწოდება იბეგრება. ამიტომ თქვენ გაყიდინებდით, თქვენ ამას ჩაითვლიდით და ეგეს თქვენ ეს მიწოდება ჩემთან მიმართებაში ნულოვან გაკეთდა იბეგრებოდა, მაგრამ მე საბოლოო ჯამში ამ ტრაქტორს გამოვიყენებდი განთავისუფლებულ ოპერაციებში. მე რომ თქვენგან ეს ტრაქტორი მეყიდა პირდაპირ ეს 18%, 18 ლარი ხარჯი მექნებოდა რა. ხარჯი გამოსდებოდა 18 ლარით. ამ შემთხვევაში ხარჯი გაუქმებული მაქვს, აი ეს შეტანის შემთხვევაში გაუქმებული ეს ხარჯი არ მერიცხება დღეს და ეს 100 ლარი სუფთან უშეც ხარჯი მექნებოდა. მაგრამ ამ შემთხვევაში საგადასახადო კოდექსი ამბობს, თუ შენ ამას გამოიყენებ შენ Y-ო, თუ ამას გამოიყენებ განთავისუფლებულ ოპერაციაში, მაშინ ეს 18 ლარი რაც ამასთვის უნდა გადაგეხადა, შენ დაირიცხე 18 ლარის დღეს გადაიხადე. Tu amas es mamashi gamoiqenet. Tu magalitad gamoiqenet da sheni proportsia gantavsulo operatsiebshi aris, tvkat 50%. 50%-ze tsliuri shedegebis mikhet, mashin 9 lari gadaikhadi. Da amas rodis gamoiqenet barat peshnoroba, amavetsel tu მომოვალწეს თუ გამოიყენოთ და გძერეს თუ არის ძირითადი საშუალება და ან ძირითადი საშუალებების და შენობა ნაგებობთან მიმართებაში აქვს მნიშვნელობა ამავე წელს გამოიყენებ თუ არა. თუ ამავე წელს არ გამოიყენებ სხვა ძირითადი საშუალებებთან მიმართებაში აქვს არა აქვს მნიშვნელობა შემდეგ წელს იმასაც უბრალოდ ჩათვლებში აღხსნით მაგას. იმიტომ არ გადავდებოდა. საქონელთან მიმართებაში ამავე წელს თუ არ გამოიყენეთ ჩათვალი დაკარგული გაქვს. ამავე წელს თუ მე ეს ამავე ამ წლის ბოლოს, როდესაც ეს კაპიტალი შემოვიდა დეკემბრის მიხედვით, ბოლო 12 თვის განმავლობაში, თუ პროპორცია მექნა ეს ისა, თუ პროპორცია არ მექნა 18%-ზე, თუ პროპორცია მექნა 50-50-ზე, დეკემბერში ვიხდი იმას, რა ქვია, 9 ლარს მე თვითონ. ეს არის გადასახადის არიდების ერთ-ერთი მექანიზმი, რომ ესე გამეკეთებინა რა, მარტივად ძალიან მარტივად გავაკეთებდი ესე, იმიტომ რომ მე რო დეგეს ტვირთი არ მეზიდა რა, ესე რომ ვთქვა რა. Patrzysz, a my zakietę, no i mi to muchte, jest trzeba cyrkać.